Ახლა რადგან ზეა მოვა. ახლა სადღაც იწვევს. ახლა ზოგი გაიხარებს, ახლა ზოგი უტინებს. ზოგი შარას გაუყვება, ზოგი მტრიან ბილიკებს. ზოგს ვიღაცა შეიყვარებს, ზოგს კი გადაიყვანს. ზოგს პრანჭია დილა მოსწონს, ზოგს კი ხამის სიდინჯე. ზოგი მხოლოდ სხვაზე ფიქრობს, ზოგი თავისთავად. ზოგი მხოლოდ ჩუმად არის, ზოგი მხოლოდ მიკინებს. ზოგი მართლა გულით ღერის, ზოგი მართლა კიკინებს. ზოგი შიში დამუნჯდება, ზოგი შიში თიკინებს. როცა ვინმე წაიქცევა, ზოგი მაგრად იცინებს. ზოგს მდიდარი წაიყვანს და ზოგს ღარიბი იშვილებს. ზოგს თავისი ავიწყდება, ზოგი გაზრდის სხვიშვილებს. ზოგ თვალებში სითბო ხარობს, ზოგში შური იღვიძებს. ზოგს პირიდან მირონისთვის, ზოგს გოღმა და სიბილწე. ზოგს ძალიან გაუმართლებს, ზოგს ცხოვრება ივიწყებს. ზოგს მიწაზე ყოფნა უყვარს, ზოგი ცისკენ მიიწევს. როცა სხვისი კარგი ხარ, ღმერთი